გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე უნდა ვითამაშო Arm Wrestling Simulator-ი. ანუ რა თამაშია? აქ არის ესეთი ვიღაცეები. ანუ რაღაცნაირი სტარტერი, მედიუმი, ჰარდი, ექსტრიმი და ფინალური ბოსი. აქ უნდა ავარჯიშო შენი ბიცეპსი, ხელები და კიდევ გაქვს მოგებები. და ამ მოგებებით შეგიძლია ბევრი რაღაცა გააკეთო. ნახეთ, ვთქვათ, ეხლა ვარჯიშობ და მე მაქვს რამდენი? 300 ბილიონი სულ. კიდევ აქ არის რაღაცა ხელები, რაც ანუ ან პროცენტებს, ან გიმრავლებს სიძლიერებას. მაგრამ მე რაღაცა არ ვხედავ. რა 200 ესე ბილიონი ბიცეპსში მაქვს და 80 ბილიონი ხელებში. და 300 მილიარდი. და ეხლა შეგვიძლია ვიღაცას შევეჯიბროთ. ვთქვათ, აი ეს ქოქონატი. ო, მაგას 200 ბილიონი აქვს. აა, მაგრამ უნდა დავაჭირო. დავარტყი. ბიჭო, იეს, მოვიგე. დავარტყი. მე ერთი წლის წინ ვთამაშობდი ამ თამაშში ბოლოს. და ეხლა რა ვიცი, ცოტა ვითამაშე ეგ ესე ესე და აი უკვე მესამე და კიდევ აქ არის ნახეთ რებირტებიც არის. ესეთი რებირტები, სადაც მოგებები გინდა. და კიდევ არის აი ესეთი, ანუ მეინები. ვთქვათ, მე ეხლა ვარ მესამე, როგორ ვთქვა? ვთქვათ, მესამე კუნძულზე, ხო? ეხლა მე ვარ მესამე კუნძულზე და სპინი მაქვს და რას ამომიგდებს? დედა, რა ახლოს იყო ოპ გიგაპეტი. ეგ იცით რამდენი სიხდის? 1000-დან ერთია. მე მაქვს რა ესეთი პეტები, აი ესეთი 3 და 50 x ხელი და 330 ბილიონი სიძლიერე. აუ ეს ეხლა რა არის ნახეთ, გეჩემ. ნუ ვივარჯიშოთ. და კიდევ არის ესეთი გრუშები. სადაც შეგიძლია მუშტი ავარჯიშო. ეგეც გჭირდება რომ ბიჭო რა მაგარია. ბიჭო. აუ ძალიან ხმაურია, მაგრამ ჩავწევ ცოტა. აი ეგრე. ბიჭო ძალიან მაგარია 1 ბილიონი ერთ დარტყმაში. და ვაი ძმა, ბიჭო. და მე 44 მილიონი მოგება მაქვს და მოდით აი ეს ვიღაცა ვინაა? შენ ვინ ხარ ბავშვ? აუ 2 ტრილიონი უნდა. ეს ბოლო კი არა, ეს ბოლო არის მე-12, როგორც ვიცი. აუ, ამას 1 კვადრილიონი უნდა. აა რა იყო ძმა? აი ახლა კარგად ვივარჯიშებთ. და პეტები, აი პეტები. რა იყო, რამდენი ძალიან ძვირია, ძალიან ძვირი პეტებია. 15 ბილიონი კი არა კიდევ ისა. 1 ტრილიონიც არ მაქვს. ვეთ პირად ვერ მოვუგებ. ქოქონატზე ვიყოთ, მაინც მოვუგებ ახლა. დავაი. მოვუგე. აუ მე ვიცი, გაჩი after fight-ი. ქოქონატზე. ქოქონატზე ეხლა იქნება after fight-ი, ანუ არაფერს შემიძლია არაფერი არ გავაკეთო და თვითონ მოუგებს. და დარესპაუნს კიდევ ერთჯერ. კიდევ ერთჯერ მოვუგეთ, 30 მილიონი მოგება გვაქვს. ეგ ტიკეტები რა ვიცი, რა არის. აქ ბევრი რაღაცა დამატეს და არ ვიცი რა. და ანუ რა უნდა გააკეთო. და მერე მეგობრებო უნდა ვითამაშო 99 დღე. მან დამატეს ახალი კლასი და ეგ კლასი მინდა. 900 კონფეტი ღირს. მე ახლა 100 კონფეტი მაქვს, მაგრამ რა ვიცი. დავაი, всё, აღარ მინდა და როგორ გამოვრთო? ესე, ოკეი. და უკვე 391 მილიონი მოგება მაქვს. კიდევ არის ავტოტრეინი ბიცეპსის, ხელების და მუშტის. მე მაქვს 300 მილიონი მოგება და შემიძლია აი ეს ვიყიდო. ეს რა არის, აბა? ქოინი. უი, აქ რა არის? არაფერი. კრეატებში. სილვერი. ოპა, იუზ ოლ. ყველაფერი გამოვიყენოთ და არაფერი არ დამიგდო. ეს რა არის? გჩე? არა, ეს არ გვინდა. უი, სადა? აი. 3 და 5x. და რა პეტია? ყლეობა რა, ცუდი. მოდი ავტოტრეინი შევცვლოთ ბიცეპსზე. ან არ ხელებზე. 6 ბილიონი ერთ ვაუ. 1 ტრილიონი თითქმის გვაქვს, მაგრამ გვინდა 2 ტრილიონი. აუ, აქ მაგრა უნდა ვიავარჯიშო. ო, 1200-იანი პეტი. მაინც არა, არ შეიცვალა პეტები. ბიჭო, 1 ტრილიონი, 1 ტრილიონი. ოპა, აი 1 ტრილიონი მეგობრებო უკვე არის. ეხლა ცოტა ხანი ეგრე უნდა, ესე უნდა ვიდგე და პროსტა დავფარმო სიძლიერე. და რამეს განახებთ. ეს რა არის? Trainers get more boost. ეს რა არის? Open one. ეს რა არის? ნუბი? რა ნუბი? ეგ რა არის რა? რა ნუბი? Void მაშინა და space, ეს რა space ცენტრი? უი, ვიცი. ეგ პროსტა დავბრუნდები უკანა კუნძულზე და ხო, ეს კი ვიცი. აუ, ეხლა კრაკენს უნდა მოუგოთ, მაგრამ რომ მოუგოთ გვჭირდება 1.3 კვადრილიონი, აქ ხო წერია 2 კვადრილიონი გჭირდებაო. ან 1 კვადრილიონი და 900 ტრილიონი. მართალი არაა. ანუ მაგდენი რომ გქონდეს, დაჟე ავტოკლიკერით ვერ მოუგებ. 1.3 კვადრილიონი უნდა გქონდეს, რომ აი ამას მოუგო. და რამდენი 30 ბილიონი. ესა 30 ბილიონის დაფარმა კი შემიძლია, მაგრამ კლანები, რა კლანები? Reach World 3. მერე მესამეზე არ ვარ? სანამ მე დავფარმავ ამ 2 ტრილიონს 5 წელი გავა. უი, 2 ტრილიონი უკვე მაქვს. კაი და არ დაივიწყო. ეს რა არის? Ice egg. და მეგობრებო, არ დაივიწყოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. დავაი, გავხსნათ ეს რა არის. რას ამოვიგდებს? დავაი. ყველაზე დებილობა. ბიჭო, ეს ვინაა? 8 ტრილიონი. აბა, ენახოთ ეს ფეთ პირატი. აბა ნახოთ თუ მოუგებ. მაგრა დავჭირ. უაი! მიდი! მიდი! იეს, მოუგე! სახლში რამდენიმეჯერ დავარტყი და მოუგე. აბა რა, და 400 მილიონი მოგება მაქვს. და რებირტებიც უნდა გავაკეთო. აუ, მაგრამ არა. დავარტყი. დავარტყი. Yes, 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 yes. Yes, მოუგე. დავაი, ავტომატიკურად თან ვარჯიშობს. პროფილი რა არის? პროფილი. რებირთები უძვერი ღირს ვითომ. აუ, მაგრამ ყველა სიძლიერე არადა, ცოტა კიდევ მოგებები მინდა და მერე გავაკეთებ რებირთი. კლანები გამიხსნა, კლანები. Create clan. Image ID. კლანი უნდა გავაკეთო. დავაი, გამომტვევება არ შეიძლება, ესე იგი, გავაკეთოთ. სადაა ეგ რაღაც? მისტერ არ შეიძლება? აუ. მაშინ გიგის კლან. ვერ გავაკეთებ რაღაცა, ტოკენები გინდა. გაჩერა 1 ბილიონი. აუ. სლავას. მე მეგონა რატომ არაა არაფერი, ანუ რებირტები ისეთი რა, უი, არა, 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 წადინა, უი. ოე! დავაი, შემდეგი ვიდეო იქნება 99 დღეზე. ერთი ესეთი სპოილერი გავაკეთე და რომ იცოდეთ რა. დავაი, 3 ტრილიონი, 3 ტრილიონი. აუ, ეს მერმაიდი. 27 ტრილიონი. აა! რა იყო? კაი, გაჩე, ავტოტრეინი გამოვრთოთ და ავტოფაითი ჩავთოთ. ამას მოუგებთ? არა, ვერ მოუგებთ შანსი არაა. აი, ეგრევე, ეგრევე. არა, არა, არა. არა, არა, არა. არა, არ მინდა. ავტოფაიტი ფეთპირადზე. აუ, აქ ვიღაცაა. კიდევ ერთი. ცლილს ვუგებ? ფროგატ პირატ, ფროგატ მეც დავეხმარები ამ რაღაცას. Why? ნახუი. Yes, კაია. მერე, ოპა. კაია. კიდევ ერთჯერ მოვიგეთ. და დავაჭიროთ აი ამ რაღაცას. Yes, კიდევ ერთჯერ. ერთი, ორი, სამი, წადინა. Yes, კაია. Silver key. დავაი, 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 დავარწმუნეთ ამ დებილს. დავარწმუნეთ. სახეში. და დავარტყა. ბიჭო ეგრევე. მოკვდა კაცი. კაცი მოკვდა ძმა. 500 ჯერ მოუგე უკვე. ხელი ისეთ კი ვარ, რომ რა ვიცი. რამდენი მოგება მაქვს უკვე? ეს რაღაცეები. ნუ მოგება ვინც აწერია და. ესე დარტყე სახეში მოკალი კაცი. კაია. კაია, კაია. всё, აღარ მინდა. კაი, ესეც და მოვშავ. ძმა, всё, აღარ მინდა. ო, ჩემი კაი. всё. და 2 ბილიონი მოგება მაქვს, დაჟე 3. რებირთები გავაკეთოთ? მაგრამ ეს 3 ტრილიონი დამეკარგება. კი თუ არა? დავაი გავაკეთოთ. 1 2. ყველა მოგებით და oh my god. არ. ჩესტი. ყველაზე მაგარი ჩესტი არის კინგდომი? ო, 1.29 რობუქსი ღირს. დავაი ავტო ტრეინი და 10 ბილიონი. ბიჭო, მაგარია. კაია. დავაი ვივარჯიშოთ. არ ვიცი ამ თამაშზე მარტო ერთი ვიდეო იქნება თუ კიდევ გადავიღებ. შეიძლება არ გადავიღო, იმიტომ რომ ეგეთი პოპულარულიც არაა. მე ვიცი ადრე ესა ძალიან პოპულარული იყო, როცა ძალიან ბევრი იუთუბერი იღებდა და ეხლა არაფერი არაა. აი დიდ რილსიც ეგრეა, მაგრამ დიდ რილსი ვიღაცა მაინც იღებს. ეს რა არის? სეზონ ეგი რო? Oh my shit, what the fuck is that? What is that, bro? რა კვესტებია? Redeem daily gifts. Hatch rare pets, get any arms crate, key, რაღაცა კვესტებია, Halloween pass-ი. როცა მე ვთამაშობდი, ეს რაღაცები არ იყო, აბა. რაღაცები დავლიოთ, აბა. სადაა სტორი? აი აქ და potions. X2 wins-ები. Gold chance of hatching. ფუ. ნუ, კაი. დავაი ტრეინინგი. ეს 10 ბილიონი. ეს 9 და ეს მაშინ ხელები. უი, ორი სპინი მაქვს. აბა. და რას ამომიგვდებს? Golden Potion-ი. კიდევ შეიძლება ამომიგდოს Knight Army. მაგარია. ერთხელ ამომიგდო. მართლა. აუ. ამომიგდო. აბა. აბა. სადაა? უი. ყლეობა ყოფილა. მაგარია. ნუ რა ვიცი, ერთხელ მართლა ამომიგდო და რაღაცა 50x იყო. მართლა. არა, 50x კი არა. იყო 2000%. პეტები, ოპა, ეს რა არის? ოპა, აი ესე უფრო კაია. აი ესე უკვე სხვა საქმეა. დავაი, უკვე 2 ტრილი, არა, 3 ტრილიონი უკვე მაქვს კიდევ ერთჯერ. და ეხლა რებირთი ღირს 1 ბილიონი მოგება. ბიჭო. და მე მაქვს რებირტების 480%. სულ რამდენი ეს რა არის? რა აპგრეიდები? Use super rebirth, რა სუპერ რებირთი? აბა სუპერ რებირთი. აუ, კაჩე, მე მგონია გავიგე, თუ არა? აუ, არა, არაფერი არ გავიგე. კაი, სამი, არა, 4 ტრილიონი უკვე ახლა მექნება. ხო, აი ამ ესა Mermaid Kings ხო ვერ ვეჩხუბები, მაგრამ რა ვიცი. ქოქონატს ხომ მოუგებ. Fat პირატს ხომ მოუგებ. Fat პირატი მაგარი დებილია. ქოქონატი საერთოდ. ქოქონატი საერთოდ. ოპა, ეს რა არის? Clan Wars, Top Clans. უ, ეს რა არის? რა სთ? რა სთ? რასთ? ეგ რა არის? ეგეთი ციფრიც არ ვიცი. ეგეთი რიცხვი არ ვიცი. ეგ რა არის? სექსტილიონ, მილიონ, კვადრილიონ, ტრილიონ, მილიარდ, მილიონ, მილიარდ, 1000 მილიონის კვადრილიონია? თუ რამდენი? ვერ ვიგებ. ოპა, 5 ტრილიონი მაქვს უკვე. იეს, 5. აბა რა, აბა. აი ამას ეხლა დაუტირებ, აი, აი. ბიჭო, ორი თითით ვაჭერ. 300 მილიონი. აუ, ამას ვერაფრით ავტოკლიკერი. ავტოკლიკერით ამას მოვუგებ პრინციპში. არა, ამას დაჟე დუვაი, აი კრაკენ ბოსი ეგრევე მომიგებს. ბიჭო, არაფერს არ ვხედავ. პიზდეც, აი ეგრევე წავიგე. კაი. ეს ცოტა ეგ ესეთი თამაშია, ანუ სადაც ბევრი დრო გინდა. აი, დავარტყი ტენ ეს ახეში. დაჟე ორჯერ. აბა რა. გაჩეთ. დავაი ეხლა. კიდევ ერთჯერ ვჩხუბო. და კიდევ ერთჯერ მოვუგე. ტიკეტ ეს ტიკეტს რომ აძლევს ეგ რა არის? ე მართლა ვერ ვიგებ რა არის. კოდები რა? R R M 100. რა? დედას ფიცა ვარ, მე არ ვიცოდი ესეთი კოდი. დედას ფიცა ვარ. ჩემი კაი პროსტა ჩავწერე. მართლა რაღაცა გააკეთო? გააკეთა? აბა ნავახოთ კიდევ ერთჯერ. ეხლა თუ დამიწერს რომ ანუ ARM 100 verify. რატომ მიწერა verify code? ვითომ არაფერი არ დამიმატა. რა, 100 დამიმატა? ასე რა არის საერთოდ? 100 ძალა დამიმატა, თუ რა ხდება? აუ, თუ მართლა? აუ, ეხლა მართლა კოდი თუ იყოს ეგეთი. გავგიჟდები ჩემი კაი, არ ვიცოდი ეგეთი კოდი თუ აი არ გატყუებთ. აი არ გატყუებთ. აი მართლა არ ვიცოდი ეგეთი კოდი და ჩავწერე და მართლა მართალია. ვა. აი ეგ არ ვიცოდი მართლა, მე მეგონა ჩავწერ და აი დამიწერს რომ არასწორია რა. და ეხლა დამიწერა კოდ redeemed. ეგ გარდენი რა არის? ამ თამაშში მე ბევრი რაღაც ეს რა არის? Top 50 tokens. აუ, ჩემი კაი ვიღაცას 900 მილიონი ტოკენი აქვს. და ბეკონია. ჩვეულებრივი სკინი აქვს, როცა მარტო შეხვალ და მოგცემენ. რა იყო? მეორე ადგილს 1 მილიონი აქვს და შენ 900 მილიონი, რაღაც არ მგონია ჩეტერია. აი პირველი ადგილი ჩეთერია. ან ჩეთერია, ან ეხლა გითხრამთ. ან ხო გააკეთეს რა თამაში და ეგრევე 24 7-ზე თამაშობდა, თამაშობდა და თამაშობდა. ანუ პროსტო თამაშობდა, თამაშობდა და თამაშობდა 24 7-ზე. აი მარტო ეგრე შეგიძლია ქონდეს 900 მილიონი, თორე რა სხვანაირად როგორ უნდა აუხსნო? Knight Army დებილობა. ხო, 6 ტრილიონი რა? მე უკვე თითქმის 8 ტრილიონი მაქვს სიძლიერე და Fat Pirates ეხლა როგორ მოვუგებ?. ცხვირით აი, ცხვირით რო ცხვირით მოვუგებ, აი ცხვირით უნდა დავაჭირო. ცხვირით ვაჭირ. ცხვირით მოვუგე ჩემი კაი. დედას ფიცა ვარ ცხვირით. მართლა. არა დედას ფიცა ვარ, არა, პროსტო მართლა ცხვირით ვარ. შენი ცხვირით ვარ. ბიჭო, ცხვირით. ბიჭო, როგორ? საერთოდ ფეხებით. კაი, 8 ტრილიონი. Yes, 8 ტრილიონი. მაგრამ კაი მეგობრებო. მე ამაზე ვამთავრებ. კარგად და არ დავიცვით გამოიზიაროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. თუ ეს ვიდეო თქვენ მოგეწონებათ, მე გავაკეთებ კიდევ ვიდეოებს ამ თამაშზე და თუ არა, არა. და შემდეგი ვიდეო იქნება 99 დღეზე და კარგად.